გამარჯობა. თქვენ უსმენთ გადაცემას და უყურებთ თემაზე ქალთა გაძლიერება კონფლიქტის პირა რეგიონებში. Საუბრობთ დღეს პროექტზე, რომელიც ხორციელდება ქალთა ფონდის საქართველოში მხარდაჭერით. Გადაცემის სტუმარია პროექტის კოორდინატორი ნანა გოგოხია. Მოგესალმებით ნანა და დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Mai apropii avor studiași. Nu că s-au numit, mă uit, te zălind, te madlo, ba, mi uit, s-au numit, asta mi-a smenit lepsi. E sara, ar ce unii piroli și hodra, am studiași, zălind, s-a si am avnul arom, se va gheda, da, i se va am teme pse sau brot, ca mi tare ba, și ele ba, itcu as genderul teme pse, da, problematic aze sau bris, dar at cum au unda, i sau brot proiect zei, proiect i s-a hțari lo bașit zeri, iar omes aris conflict ispira regiune, și adgilobrivi pe ministrul resurse, bis ceamu, ალბება ადგილზე ფემინისტური დღის წესრიგის ფორმირებისთვის იმისთვის რომ ჩვენი მსმენელი არ შეშინდეს და არ შეუშინდეს ამ ტერმინს ფემინისტური ხშირად ესე აღიქმება რას ნიშნავს ეს და რა არის პროექტის მიზანი კი ბატონო ქალთა ფონდი საქართველოში დავიწყებით რომ ქალთა ფონდი საქართველოში ეს არის ის ორგანიზაცია რომელიც ქალთა რესურსების განვითარებას უწყობს ხელს სხვადასხვა აქტივობებით და ერთ-ერთი ეს არის მცირე კრანტების გაცემა ადგილობრივ დონეზე ზუსტად აი ეს ადგილობრივი ფემინისტური რესურსების შესაქმნელად რა თქმა უნდა სიტყვა ფემინიზმი ფართო გაგებით ბევრ რაღაცას მოიცავს თავის თავში თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულად შეგვიძლია ვისაუბროთ ქალთა გაძლიერებაზე რათა მათ უკეთ შეძლონ საკუთარი პრობლემების იდენტიფიცირება იმ თემში სადაც ცხოვრობენ და გარდა ამისა ხელი შეეწყოთ აქტიურად იყვნენ წარმოდგენილი და მონაწილეობდნენ ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Თქვენ საუბრობთ, რა თქმა უნდა, აი ამ ფემინისტურ გაგებას როცა გულისხმობთ, თუ გენდერულ პრობლემებზე, რომელიც არსებობს, თანასწორობა გენდერული განსაზღვრულია კანონით საქართველოში და გარანტიები არსებობს, კანონით მხარდაჭერილი იმისა, რომ ეს თანასწორობა იყოს დაცული. Თუმცა ძალიან ბევრი პრობლემაა, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაცია, ასევე სამთავრობო ორგანიზაციებიც მუშაობენ ამ მიმართულებით. Თუმცა პრობლემა იმდენად კომპლექსურია და მრავალმხრივია და ღრმა არის, რომ ვერ ამოიწურებ რა თქმა უნდა და ბევრი სამუშაო ამაზე განსაკუთრებით საინტერესოა ის რეგიონები და მუნიციპალიტეტები, სადაც ეს პროექტი ხორციელდება. Რამ გამოიწვია ამ პროექტის განხორციელების აუცილებლობა და უშუალოდ იმ მუნიციპალიტეტებში, რაზეც საუბარია პროექტში? Შევთანხმდეთ იმას, პრინციპში თქვენ რაც ახსენეთ, აქედანაც გამომდინარეობს, რომ ჩვენს ქვეყანაში ქალთა უფლებების დაცვა და გენდერული თანასწორობა ერთ-ერთ პრიორიტეტურ საკითხად არის მიჩნეული. Ამ კუთხით ბოლო წლების განმავლობაში არაერთი ნაბიჯი გადაიდგა და ნამდვილად არაერთი არასამთავრობო ორგანიზაციაც მუშაობს ქალთა გაძლიერებაზე, გენდერულ თანასწორობაზე. Თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ ერთი მომენტი, ის რომ რაც შეიძლება მეტ ქალს, განსაკუთრებით სოფლად მცხოვრებ ქალებს რომლებიც ცხოვრობენ ადმინისტრაციული ერთეულებიდან უფრო მოშორებით, ჰქონდეთ მეტი ხელმისაწვდომობა, თუნდაც ინფორმაციული კუთხით გაძლიერებასთან და ასევე ჰქონდეთ წვდომა სხვადასხვა იმ რესურსებთან, რომელიც გააუმჯობესებს საბოლოო ჯამში მათ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას. რაც შეეხება თვითონ პროექტის სამიზნე ტერიტორიებს, პირველ რიგში ეს არის წალენჯიხის მუნიციპალიტეტი და გარდა წალენჯიხის მუნიციპალიტეტისა, ასევე პროექტი მოიაზრებს მცირე მასშტაბით, მაგრამ ოკუპირებული ქალის ტერიტორიაზე მცხოვრები ქალების მონაწილეობასაც. რატომ განსაკუთრებით ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე, რატო გადაწყდა ზოგადად გალი და წალენჯიხა? ქალთა ფონდი საქართველოში მიერ ჩატარებული იყო კვლევა ამ ორ რეგიონში და განსაკუთრებული ყურადღება იყო გამახვილებული ასევე გალის, ოკუპირებული გალის სოფლებში.
ქალთა უფლებრივ მდგომარეობაზე და მათ ხელმისაწვდომობაზე, ვთქვათ, რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე, უფლებების კუთხით და ასევე ოჯახში ძალადობაზე. Არც თუ ისე კარგი შედეგები აჩვენა კვლევამ და გვინდოდა რომ გარკვეულწილად და მცირედი, მაგრამ ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ პატარა პროექტით და რამოდენიმე აქტიური ქალბატონი შეგვერჯია გალის რამოდენიმე სოფლებში, რომელთა ცნობიერებასაც ავამაღლებთ და ამ ცნობიერების ამაღლების შემდეგ მათ მიეცემათ გარკვეული შესაძლებლობა, რომ ქალთა და გოგონათა უფლებებზე ადგილზე შეძლონ გარკვეული აქტივობების განხორციელება. Elementarulat tu isini tviton miqebul informatsias ქალთა და გოგონათა უფლებების შესახებ გაუზიარებენ სხვა იმ ქალებსა და გოგონებს, რომლებიც მათი მეზობლები, ოჯახის წევრები, ნათესავები შეიძლება იყვნენ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს შეიძლება იყოს პირველი ნაბიჯი გადადგმული გალის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ქალთა და გოგონათა უფლებების დაცვის კუთხით. Ძალიან საინტერესოა მით უფრო, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაფინანსებულ პროექტებთან მიმართება ში არის გარკვეული პრობლემები, თუმცა ჯერჯერობით ხერ ხდება ამერთობლივი პროექტების განხორციელება. Როგორ ხდება მათი ჩართულობა? Კანონ ამაზე მინდა კითხოთ. ცხოვრები ადამიანების. დიახ, რა თქმა უნდა, გარდა ამ შეზღუდვებისა, რომელიც თქვენ ახსენეთ, არის სხვა ხელშემშრელი ფაქტორებიც, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ პირადი რესურსები, გამოვიყენეთ ასევე იმ ორგანიზაციების და იმ ადამიანების დახმარება, რომლებიც წლებია მუშაობენ კონფლიქტის ტრანსფორმაციას და მშვიდობიანი გზით მოგვარებაზე და შევარჩიეთ რამოდენიმე ქალბატონი, რომლებიც ამ ეტაპისთვის პროექტში ჩართული იქნებიან ძირითადად დისტანციურად და ისინი აი დისტანციურად ონლაინ პლატფორმების მეშვეობით შეძლებენ ყველა იმ ტრენინგის, ვებინარის გავლას, მოსმენას და მასში მონაწილეობის მიღებას, რომელსაც შესთავაზებს პროექტი. გარდა ამისა, სხვა შეხვედრებიც, რომელიც და სხვა აქტივობები, რაც დაგეგმილი არის პროექტის ფარგლებში, ამ ეტაპისთვის მათთვის ჩვენი მხრიდან ხელმისაწვდომი იქნება ძირითადად ონლაინ პლატფორმების მიერ. ეს იქნება ერთობლივად წალენჯიხის მუნიციპალიტეტის, ვთქვათ, თემის წარმოადგენლებთან ერთობლივად, ვინაიდან თვითონ პროექტი მოკლეხნიანია შედარებით და მასში გარკვეულწილად შეზღუდულია როგორც რესურსები, ასევე მონაწილეთა რაოდენობაც, თუმცა დაგეგმილია ისე, რომ აი ის სოფლებიდან წარმომადგენლებიც, რომლებიც პროექტში იქნებიან ჩართული, ძირითადად არიან უფრო წალენჯიხის მოსაზღვრე ოკუპირებული ტერიტორიის მაცხოვრებლები და გვინდა რომ მათ საერთო შეხების წერტილებიც იპოვონ და გარდა ამისა მონაწილეებმა ერთმანეთიც გაიცნონ და იქნებ მომავალში გამოთნახონ ის რესურსი, სადაც ეს ერთად კეთდება თუ ცალცალკე, ვთქვათ, თითოეული მისთვის, რეგიონისთვის ცალცალკე. ეს ძალიან საინტერესოა. Და რა თქმა უნდა, აქ მნიშვნელოვანია ადგილობრივ ხელისუფლებასთან თანამშრომლობა ამ მიმართულებით, როგორ ხორციელდება პროექტი და ჩვენ გვექნება საშუალება რომ მოვისმინოთ კომენტარი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლის. Პროექტის დასაწყისში დაგეგმილი იყო და პრინციპში დღესაც ამ პრინციპს მივსდევთ, რომ პროექტის განხორციელება მოხდება ადგილობრივ თვითმმართველობასთან მჭიდრო თანამშრომლობით. ჩვენ უკვე გვქონდა პირველი შეხვედრა ქალბატონ თამართან, ბელკანიესთან და გავიარეთ პროექტის დეტალები, გავაცანით პროექტის მიზნები და ამოცანები და მათთან ერთად დავგეგმეთ ასევე პირველი აქტივობები, საინფორმაციო შეხვედრები იმ სამიზნეს სოფლებში, სადაც გვინდა რომ ვიმუშაოთ ქალბატონებთან პროექტის მიზნებიდან და ამოცანებიდან გამომდინარე. Ჩვენ მქონდა საშუალება გავსაუბრებოდით თამარ ბელკანიას, ეს არის წალენჯიხის მერის მოადგილე და საკრებულოსთან არსებული გენდერული საბჭოს წარმომადგენელი და სანამ აი რამდენიმე ორი საათით ადრე ალბათ ჩავწერეთ გამომდინარე იქიდან რომ ის დაკავებულია სამცხოვრებ პირდაპირ
ver gvertueba, tumtsaga ai movismindet misi mosazreba. Satemo sabchoebshi kalta chartulobaze, tsalen jihashi raketteba kalta liderobisa da gadaqvatilebis migabis protsesshi da pirveli rats vkitxi anu ra problemebze gaamakhvilebda uradghebas da shegvlia movisminot es komentari. Nu unda it pasam ararim didari chveni municipaliteti zalyan bevri socialuri problema ai magalitsat zogan qali arari zogan gza araris ai is khalebs khalebs shesari damatebti barieri rom mat shezvon sazogadoebrivat aktivurebi iqnen imetaro igive samtlande baushvis datoveba ik dzidzis institutsia ik სახში ძალიან ბევრი საქმეა. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი რაც უფრო მოგვარდება ეს ყოფითი საკითხები, მით უფრო ხალხს მიეცემა შესაძლებლობა, რომ სოციალურად აქტიური იყოს. Არის რა თქმა უნდა მთელი რიგი პრობლემებია, ჯერ მარტო ის, რომ ამხელა წალენჯიხაში ერთი სამშობია რო არ არის, ამხელა წალენჯიხაში ერთი რადიოლოგი არ არის. Ესაა სერიოზული პრობლემაა და ქალი ვერ გზნობს მაინც და მაინც თავს დაცულად. Ბევრი ყოფითი პრობლემაა, ეკონომიკურად ფეხზე უნდა დადგეს მუნიციპალიტეტი, სამუშაო ადგილები უნდა გაჩნდეს. Აი ეს უმუშევრობა შეიძლება იყოს მოტივი, რომ ადამიანმა მეტი მოინდომოს, რომ თავი დაიმკვიდროს, მაგრამ გარკვეული ბარიერიც არის, ხო? Ანუ არ სად არის ადგილი, სადაც შეიძლება ეს შენი სწავლა, რაღაც განსაკუთრებული უნარჩვევები, რომელიც შეიძინა ადამიანმა, სადღაც გამოიყენოს. Ამიტომ ერთობლივი მუშაობაა საჭირო საიმისოდ, რომ ჯერ ეს ყოფითი პრობლემები იქნეს დაძლეული, ეკონომიკური პრობლემები იქნეს დაძლეული და შემდგომში უკვე რომ აი ამ ერთეულები მაინც ახერხებენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას ძალიან დიდი გამბედაობა უნდა. Მით უმეტეს, როდესაც საუბარი არის არა დიდ ქალაქებზე. Აი დიდი ქალაქია ჯვარი, მაგრამ იქაც სერიოზული პრობლემაა დასაქმების. ხარდაჭერა ხელისუფლების და სახელმწიფოს მხრიდან აუცილებელია, რომ ქალმა თანასწორად იბრუნოს თავი. ეხლა ჩვენ აი ამ საბჭოში, აი ამ გენდერულ საბჭოში ვცდილობთ, რომ მოვიძიოთ ადამიანები, მათზე გარკვეული პატარა ფილმები, ჩანახატები გავაკეთოთ, რომ ეს იყოს ახალისება დანარჩენებისთვის. Ეს იყო ერთ-ერთი კომენტარი, რომელიც ჩავწერეთ გადაცემის დაწყებამდე. ქალის საჭიროებები წალენჯიხის მუნიციპალიტეტში და იმ სოფლებში, რომელიც არის თქვათ არეალი ამ პროექტის განხორციელების, პროექტის ფარგლებში რა პრობლემებზე გამახვილეთ ყურადღება და რა საჭიროებებს მოერგება ეს პროექტი? Ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო საკითხები შეეხო ქალ ბატონი თამარი. Და ძალიან ბევრს. Და ძალიან ბევრს. Თუმცა მაინც ამოსავალი თუ საიდან შეიძლება დაიწყოს აღნიშნულ გამოწვევებთან გამკლავება, ხო? Ეს არის, როდესაც თვითონ ქალს პირველ რიგში გაცნობიერებული აქვს საკუთარი უფლებები და ის არის ინფორმირებული, თუ როგორ უნდა მოახერხოს ამ საკუთარი უფლებების რეალიზება და ასევე დაცვა. ამ შემთხვევაში ჩვენი პროექტის ძირითადი მიზანი ზუსტად არის ქალების ცნობიერების ამაღლება, რათა მათ აი ეს რესურსები, რაც შინაგანი რესურსები მოიძიონ, აღმოაჩინონ საკუთარ თავში და ამის შემდგომ უკვე დაიწყონ ამ რესურსების ცხოვრებაში რეალიზება. Როდესაც ჩვენ თემები გარდა იმ კვლევისა, რაც თავში ვახსენე, როდესაც სოფლებში საინფორმაციო შეხვედრები ჩავატარეთ რამოდენიმე სოფელში, იქ უკვე გამოიკვეთა, რომ ქალებს აწუხებთ გარდაყოფითი პრობლემებისა, რაც ვთქვათ ამ ინფრასტრუქტურასთან და სოციალურ პრობლემებთან არის დაკავშირებული, ასევე ვთქვათ ის, რომ ოჯახში ისეთ საკითხები, როგორც არის ოჯახში ძალადობა, ისეთი საკითხები, როგორც არის ვთქვათ განათლებასთან ხელმისაწვდომობა, მათ შორის პროფესიულ განათლებასთან ხელმისაწვდომობა. Და გვაუწყდეს, რომ პანდემია იყო ახალხან, რამაც გაამწვავა ეს ყველაფერი, დიახ. ფსიქოსოციალური პრობლემები, რაც იმ
იმას ნიშნავს, რომ ადგილობრივ დონეზე მათ სჭირდებათ უფრო მეტი სოციალურ სერვისთან თუ პროგრამასთან და არა მხოლოდ სოციალურთან მიუწვდებოდათ ხელი. ქალ ბატონმა თამარმა აღნიშნა სოფლის სათემო საბჭოები, რომელიც წალენჯიხაში სიახლეა და მიზნად ისახავს ამ შემთხვევაში არა მხოლოდ ქალ ბატონების, თუმცა მათ შორის ქალ ბატონების ჩართულობას, მათ ჩართულობის ხელშეწყობას და გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ჩვენ საინფორმაციო შეხვედრებსაც ესწრებოდნენ ამ სოფლის საბჭოების ქალ ბატონები და ვფიქრობთ, რომ აი ზუსტად მათი უნარჩვევების განვითარება, დახვეწა, მათი ცნობიერების ამაღლება მათ უფრო მეტად გახდის აქტიურს და ისინი უფრო უკეთესად შეძლებენ საკუთარი ინტერესები დაიცვან მომავალში სხვადასხვა დონეზე, თუნდაც სახელმწიფო უწყებებთან ურთიერთობის დროს, ან მოიზიდონ თქვა ის არასამთავრობო თუ საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებსაც დაარწმუნებენ მათ თემში არსებული გამოწვევების დასაძლევად. იქნება ეს თქვა ახალი სამუშაო ადგილების შექმნის კუთხით, გრანტების გაცემა, პროფესიული სწავლების ხელშეწყობა, იგივე თქვა სხვა ადგილობრივი სერვისების განვითარება, რომელმაც იდეაში უნდა გააუმჯობესოს მათი მდგომარეობა. აი ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთი კომენტარი მოვისმინოთ. თამარ აბელქანიასი, ისე თქმით, ქალთა ჩართულობა მუნიციპალიტეტის ცხოვრებაში არის მნიშვნელოვანი და ქალები საკმაოდ აქტიურები არიან. Ну თვითონ მისი მაგალითიც მოიყვანა და მოვისმენთ კომენტარში და ქალებს აქვთ სურვილი რომ შექმნან რაღაც ღირებული, არა მარტო ოჯახისთვის, არამედ ქვეყნისთვის, თემისთვის და ხარდაჭერას რომელსაც უწევენ ისინი, მათ აქვთ საჯარო ხარდაჭერა აქვთ, ასე ვთქვათ, და ეს გენდერული საბჭო სწორედ მიმართულია იქითკენ, რომ აი მსგავს ინიციატივებს, რომლებიც წამოვა ქალებისგან მხარი დაუჭიროს. შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარიც. აი ეს შეეხება პატარა მანუფაქტურის გახსნას საოკუპაციო გამოფხაზზე, ძალიან საინტერესო პროექტია და ქალს მიცემს შესაძლებლობას, რომ მყარად დადგეს ფერზე, აკეთო საკუთარი საქმე და აი ამ საკუთარი საქმით საზოგადოებაში დაიმკვიდროს ღირსეული ადგილი. ამას გარდა შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ვეძებთ ადამიანებს, რომლებსაც ჩვენი მხარდაჭერა ჭირდებათ, რომლებსაც აქვს პატარა მეურნეობები და ეს იქნება შუამავალის როლი, რომ მოუძებნოთ პარტნიორი ორგანიზაცია თუ რაიმე მეორე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც შეძლებს მათ გვერდში დგომას. ყოველ შემთხვევაში მხარდაჭერა როგორც ასეთი ქალებს თავიანთ საქმიანობაში ნამდვილად ჭირდებათ. სალონჯიხის მუნიციპალიტეტში არის 14 ადმინისტრაციული ერთეული და ამ 14 ადმინისტრაციული ერთეულიდან ორში, ეს არის ლია, ეს არის საჩინო, ქალი გახლავთ რწმუნებული. ორივე ძალიან ენერგიული, ორივე ძალიან, ასე ვთქვათ, ლიერი პიროვნება, რომლებიც უკვე მაგალითია იმისა, რომ ქალ შეუძლია იყოს კარგი მენეჯერი, ქალ შეუძლია იყოს პოლიტიკაში, ქალ შეუძლია იყოს საზოგადოებრივად ქმედითი, აქტიური. ამიტომ ესეთ ერთგვარი, ასე ვთქვათ, წახალისებაა მათთვის, ვისაც უნდა აი საზოგადოებრივ აქტიურ ცხოვრებაში იყოს და ესეც არის დახალისება. მით უმეტეს ქალებმა უკვე ფიციან სად ჭირდება ქალს მხარდაჭერა და გვერდში დგომა. ამ მიმართულებით, აი სამეწარმეო მიმართულებით თუ ითვალისწინებს ეს მიმდინარე პროექტი დახმარებას და რა კუთხით? აი სამეწარმეო მიმართულებით უშუალოდ თუ გრანტების გაცემას გულისხმობდა თქვით ეკონომიკური საქმიანობის წახალისებას, ჩვენი პროექტი არ ითვალისწინებს ამ წხაროდ, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნე ძირითადად და ცნობიერების ამაღლებასა და აი ეს რესურსების უნარჩვევების განვითარებაზე არის ორიენტირებული. თუმცა ვებინარების დროს დაგეგმილია იმ ორგანიზაციების, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების მოწვევა, რომლებიც ქალებს გააცნობენ ინფორმაციას, როგორ შეუძლიათ ამ ორგანიზაციებიდან თუნდაც ეკონომიკური განვითარების კუთხით მიიღონ დახმარება. ეს შეიძლება იყოს მაგალითისთვის გაეროს ქალთა ფონდი ან სხვა
ძირითადად ჩვენი პროექტი უფრო ხელშეწყობაზეა, თუმცა კონკრეტულად აი მცირე გრანტების გაცემას ეკონომიკური კუთხით ამას არ ვითვალისწინებთ სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის, ვინაიდან პროექტი თვითონ დაიწერა, როდესაც იყო პანდემიის პერიოდი, ისე დღე მიუხედავად იმისა, რომ ეხლა დაიწყო მაისში, მაინც გულისხმობს გარკვეული აქტივობების ჩატარებას რეგულაციების დაცვით და თვითონაც მცირევადიანი პროექტია, რომლის ფარგლებშიც ვერ გავითვალისწინებთ ფიზიკურად. თუმცა გვინდა, რომ ზუსტად აი ეს აქტიური და ლიდერი ქალები, რომლების პროექტში იქნებიან ჩართული და მიიღებენ აქტიურ მონაწილეობას სხვადასხვა ჩვენს მიერ დაგეგმილ აქტივობებში, მათ შემდგომ თვითონ დაიწყონ იმ რესურსების მოძიება და განვითარება, რომელიც თუნდაც ეკონომიკური საქმე. Так, საუბარია, რა თქმა უნდა, პროცესებში, რომელიც ხელშეუწყობს მათ ჩართულობა საკითხების და გადაწყვეტილების მიღებაში და ამ კითხვითაც მივმართე წამჯიხის მერის მოადგილეს და კიდევ ერთი კომენტარი შეგვიძლია მოვისმინოთ და თქვენ გააკეთოთ შემდეგ კომენტარი. Განსაკუთრებით, აი განსაკუთრებით ეს აქტივობა არის საოკუპაციო გამყოფ ხაზზე და როდესაც მქონდა შეხვედრა აი ამ სოფლის საბჭოებთან, ქალები ბუნებრივია უფრო აქტიურები არიან, ქალები უფრო გამბედავები არიან, ქალები უფრო რისკიანები არიან რაიმე საქმიანობის წამოწყებაში. აი ჯგალშიც, წამოჭრეს ერთ-ერთ ულამაზეს სოფელში, ჯგალშიც არიან ქალები, რომლებსაც აქვთ მაგალითად პატარა მეურნეობა, სადაც მაწყავთ თხრები, ისინი უვლიან, ისინი არიან ჩართული აი ყველა სიახლეში, რომელიც მათთვის შეიძლება საინტერესო იყოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ეს რაღაც საინფორმაციო მიმართულებითაც სერიოზული სამუშაოა საიმისოთ, რომ ქალებმა ნახონ, ქალებმა დაინახონ, ქალებმა თავიანთი წარმატების ისტორიები გაუზიარონ სხვებსაც, რომ ჩვეულებრივი მოვლენა იყოს, როდესაც ქალია ბიზნესმენი, როდესაც ქალია ასე ვთქვათ წარმატებული პოლიტიკაშიც და იგივე საკრებულოში, იგივე მერიაში ეს დისბალანსი არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ ქალების როლი საკმაოდ მაღალია, თუნდაც ის, რომ მაგალითად მე მერის მოადგილე ვარ და ქალი, ესეც გარკვეულწილად დანარჩენი ქალებისთვის არის გზავნილი, რომ არ არსებობს პოზიცია, რომელზეც ქალმა შეიძლება ვერ იმუშაოს. Საინტერესო კომენტარი იყო და სხვათაშორის ის ქალები, რომლებიც მეცხვარეობას მისდევენ, საინტერესო ამბავი ჩვენს გავაშუქეთ, რადიო ათინათის ჟურნალისტებმაც გააშუქეს და ძალიან საინტერესო მაგალითი და სამოტივაციო მაგალითი იყო. Რამდენხანს გაგრძელდება პროექტი და რა არის მოლოდინი, ანუ რა შედეგებს ელით? Პროექტი მაისში დაიწყო და ის 5-თვიანია, ანუ აგვისტოს ბოლოს დასრულდება და ამ ხნის განმავლობაში დაგეგმილი არის საინფორმაციო შეხვედრები სოფლებში ქალებთან, სადაც მათ გავაზნოთ პროექტის მიზნებს და ამოცანებს, ასევე მოხდება მათგან შერჩევა, უფრო სწორედ უკვე სრულდება ეს შერჩევის პროცესი. 70-მა ქალმა მიიღო ამ ეტაპისთვის საინფორმაციო შეხვედრებში მონაწილეობა, ჩვენ არ ველოდით, რომ ესეთი დიდი იქნებოდა დაინტერესება. Ანუ აქტიურობა არის ასეთი, როგორსაც ამბობს სამაგალითო მართლა გიხრათ არ ველოდით. ამიტომ აი როდესაც საინფორმაციო შეხვედრები გქონდა და როდესაც სოფლის წარმომადგენლები ამ ინფორმაციას თავიანთ გვერდზე აზიარებდნენ, ჩვენც ვადევნებდით თვალყურს და ხედავდით, რომ სხვა სოფლების წარმომადგენლები, მათ შორის არა ქალბატონები, არამედ მამრობითი სქესის წარმომადგენლები, გამოხატავდნენ ინტერესს, რომ მათ სოფელშიც ყოფილიყო მსგავსი შეხვედრები ქალბატონებში და ერთ-ერთი შეხვედრა ზუსტად სოფელ ჯგალში ხვალ გვაქვს დაგეგმილი. თუმცა შეირჩევა საბოლოოდ 20 ქალბატონი, რომელიც სხვადასხვა თემაზე, აქტუალურ თემებზე გაივლის 6 ტრენინგს და 6 ტრენინგის შემდეგ 4 ვებინარს და აი ამ 10
შეხვედრის შემდგომ მათ ექნებათ შესაძლებლობა მცირე ფინანსური მხარდაჭერა მიიღონ ქალთა უფლებების კუთხით გარკვეული ადგილობრივი ინიციატივების განსახორციელებლად. Ოღონდ ეს არ ეხება ეკონომიკურ ნაწილს, ეს არის უშუალოდ იმ ღონისძიებების, იმ აქტივობების მატერიალური მხარდაჭერა, რომელიც საზოგადოებაში ქალთა უფლებების მიმართ კიდევ უფრო გაზრდის ცნობადობას, მიმღებლობას და ცნობიერებას. Ამის შემდგომ არის მეორე ნაწილი, რომელიც უშუალოდ ადგილობრივ სოფლებში ქალთა საჭიროებების იდენტიფიცირებას და წარდგენას მუნიციპალიტეტისთვის ითვალისწინებს და იმ ზუსტად გენდერული თანასწორობის საბჭოს დაახლოებას პროექტის ამისნე სოფლების აქტიურ ქალბატონებთან. Ძალიან დიდი მადლობა უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. Დღეს ვაუბრობდით თემაზე ქალთა გაძლიერება კონფლიქტის პირა რეგიონებში, პროექტზე, რომელსაც ხორციელდება ქალთა ფონდი საქართველოში მხარდაჭერით და დღეს ჩვენი სტუმარი, გადაცემის სტუმარი იყო პროექტის კოორდინატორი ნანა გოგოხია. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის და ასევე სატელეფონო ჩართვით ჩანაწერი რამდენიმე კომენტარი მოვისმინეთ წალენჯიხის მერის მოადგილის თამარ აბელქანიასი, რომელიც ასევე საკრებულოსთან არსებული გენდერული საბჭოს წარმომადგენელია. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დიდი თქვენ. ეს იყო გადაცემა, რომელსაც უსმენდით და უყურებდით რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში. Კიდევ ერთხელ ვიტყურობ, საუბრობდით თემაზე ქალთა გაძლიერება კონფლიქტის პირა რეგიონებში. Სტუდიაში მაია ფიფია, მუშაობდი ნახვამდის.